ძალიან მნიშვნელოვანია რა ასეთი გადაცემა და ასეთი განათლებაზე ორიენტირებული გადაცემები უფრო და უფრო მეტი იყოს ჩვენს მედიაში. მე მინდა ვისაუბრო განათლების დაფინანსებაზე, რაც არის ერთ-ერთი საკვანძო მნიშვნელოვანი საკითხი დღეს განათლების ხარისხის განვითარების სათვის. ჩვენ ვიცით, რომ დღეს განათლების სისტემაში დაფინანსება არ არის სათანადო და ეს პირდაპირ ზემოქმედებს განათლების ხარისხზე. ამას ვამბობ არამარტო მე, არამედ ამაზე მიგვითითებს ის საერთაშორისო კვლევებიც, რომლებიც და მათი ანალიზი, რომელიც განათლების ხარისხს აფასებს. და ჩვენ ვიცით, რომ ქვეყნები, რომლებიც გარკვეულწილად გარკვეულ ნიშნულამდე ავითარებენ თავიანთ განათლების სისტემას, განათლების სისტემის დაფინანსებას, ეს ქვეყნები ძალიან სწრაფ აღწევენ წარმატებას განათლების ხარისხის განვითარებაში. შესაბამისად, ის მინიმალური დონე მაინც, რომ დაკმაყოფილდეს საქართველოში განათლების დაფინანსების, არის კიდევ საკმაოდ მნიშვნელოვნად გასაზრდელი განათლების ბიუჯეტი საქართველოში. აღნიშნული საკითხის სიმწვავის შესახებ ცნობილია როგორც განათლების სამინისტროსთვის, ისე ჩვენი საზოგადოებისთვის. ხოთაშორის განათლების და მეცნიერების სამინისტროს ინტერესებშიც არის ის, რომ განათლების დაფინანსება გაიზარდოს საქართველოში, თუმცა სამწუხაროდ საზოგადოების მხრიდან არ ხდება სათანადო მოთხოვნის გაჩენა ასეთი მიმართულებით და სამწუხაროდ შემდეგ ჩვენი პოლიტიკოსებიც ვირიაზრებენ, თუ რამხელა გავლენა შეიძლება მოახდინოს განათლების განვითარებამ საქართველოს განვითარებაზე, როგორც ეკონომიკური, ისე ჯანდაცვის და ნებისმიერი მიმართულებით, იმიტომ რომ ნებისმიერ თანამედროვე საზოგადოება არის განათლებაზე დამყარებული და ეკონომიკაც არის მსოფლიოში განათლებაზე დამყარებული. ეს არის ის საკვანძო საკითხები, რომლებზეც მე მინდოდა მესაუბრა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი თემები ხშირად გამოდიოდეს ეთერში და საზოგადოების ფართო მასები უფრო ინტერესდებოდნენ, ვინაიდან ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვნად დამოკიდებული მათ მომავალზე, მათი შვილების მომავალზე. ამ შემთხვევაში განათლების დაფინანსება პირდაპირ აისახება ოჯახების ბიუჯეტზე და შესაბამისად ეს უნდა იყოს საინტერესო თითეული ჩვენი მოქალაქისათვის. კიდევ ერთხელ მინდა უსურო წარმატება ამ გადაცემას და ვისურვო, რომ განათლების საკითხები სულ უფრო მეტად და მეტად იყოს დაფარული ჩვენს მედიაში. დიდი მადლობა.